კეთერშკონტის მუშაობას იწყებს გადაცემას პორტალი და მის სამყანი ლაშა დვალიშვილი ჩვენ გუშინ საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ გამოგვივიდა კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტთან ბატონ ბატაგურას პაულთან და შესაბამისად ბევრ დეტალზე ბევრ კითხვაზე მივიღეთ მისგან ამომწურავი პასუხი მე ვფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო ეთერი იყო და არანაკლებ საინტერესო იქნება დღევანდელი ეთერი გამომდინარე იქიდან რომ სწორედ აი ამ თემას გავაგრძელებთ იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ კალათბურთელთა წარმატება იყო და შესაბამისად პირადად მე მიმაჩნია რომ აი ამ ორი გამარჯვების შემდეგ განსაკუთრებით კალათბურთელებს საქართველოს ნაკრებს და სპორტის სამსახეობას უფრო მეტი დრო უნდა დაეთმოს სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ეს თემა გაგვეგრძელებინა განგვერცო და ჩემი გადაცემის დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება საკმაოდ საინტერესო ადამიანი კაცი რომლის თამაშმაც ძალიან ბევრი აალაპარაკა გულისხმობ საქართველოს ნაკრების დებიუტანტს გივიკო ბაქრაძეს რომელიც ეს წუთია ვარჯიშთან გამოვიდა რამდენიმე წუთია სულ და გამონახა დრო მიუხედავად იმისა რომ მანქანიდან გვერდება ამას აბსოლუტურად მნიშვნელობა აღარ აქვს უკვე არანაირი კოვიდის ვითარებაში და გვექნება სწორედ მასთან ინტერვიუ ფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო საუბარი გამოგვივა გივიკო მოგესალმები გამარჯობა, მივესალმები თქვენ მაყურებელს. მადლობა, რომ გამონახეთ დრო და იღებ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში, იმიტომ რომ ბევრისთვის ძალიან საინტერესო რესპონდენტი ხარ, განსაკუთრებით ჩატარებული იმ ორი შეხვედრის შემდეგ და მადლობელი ვარ, რომ იღებ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. გივიკო, მოდი დრო რო არ დავკარგოთ, მინდა პირველი ვიდრე დავიწყებ და შეხვედრების განხილვას, მინდა აუცილებლად კითხო შენ შეხედულებაზე, იმ ვითარებაზე, რაც შენ შესუფევდა, როდესაც თქვა ეროვნული ნაკრების მაისურის უნდა მოგერგო და შესაბამისად მიგეღო შეხვედრა სადებიუტო მატჩი, მიგეღო მონაწილეობა. რა იყო ეს შენთვის და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს შენთვის? დიახ, პირველად გამომიძახე ეროვნულ ნაკრებში და ეს დიდი პასუხისგებლობა არის. და რა თქმა უნდა, თამაშებამდე იყო რა გარკვეული დაძაბულობა, მაგრამ როდესაც უკვე თამაში დაიწყო, ყველანაირი დაძაბულობა მომეხსნა და ვითამაშე ისე, როგორც თავისუფლად, რაც ვიდრე მანამდე რაღაცა ისეთ იმას ველოდებოდი რა, აი პირველად მიწაზე ხარ. ინეთის ნაკრებთანაც და საქართველოს ნაკრებში თამაში და არ მიცოდი როი რა იქნებოდა, როგორი დონე იქნებოდა და მიხარია რომ წარმატები გავართვითაო. გივიკო, აი ეს შინაგანი ფორი აქ ნებისმიერ სპორტის სახეობაში, ნებისმიერ სპორტსმენისთვის მთავარი და კარიერის ალბათ ერთ-ერთი უმთავრესი მოვლენა არის ეროვნული ნაკრების მაისურით თამაში და ბუნებრივია გამონაკლისი არ ჩვენ ხარ. მაგრამ ალბათ თითოეულ რა გამოცდილებაც არ უნდა ჰქონდეს სპორტსმენს, მას მაინც თანს დევს ეს რაღაცა შინაგანი ფორიაკი, ალბათ განსაკუთრებით სადებიუტო შეხვედრაში. კი, რა თქმა უნდა, და ჩემი აზრით, აი ჩემი გამოცდილებით, რაც მივიღე ხა და ჩემი გამოცდილებით, თვლი რომ ეს გარკვეულწილად ეხმარება მოთამაშეს, აი ეს დაძაბულობა, თამაში რომ იწყება მეტად კონცენტრირებული ხარ, რა, აი ესე დავინახე მე ამ ორ თამაში. ეს ბოლო პერიოდი სანაპირო ახლოდებოდა უკვე თამაშებამდე უკვე ცოტა დრო შეებოდა გაცილებით უფრო მეც ფიქრობდი და უფრო ამის შედეგად უფრო მობილიზებული ვიყავი თამაშზე და კონცენტრირებული რაც არის მთავარი ყველანაირი სპორტის მოთამაშისთვის. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმები, იმიტომ რომ ორივე მატჩისას ეს არა მარტო მე, არამედ ყველამ აბსოლუტურად ვინც ნახა ეს შეხვედრები, ყველამ აღნიშნა რომ და ჩვენ გუშინ ბატონ პატასთან საუბარშიც მე აღნიშნე, რომ არანაირი ნერვიულობა, აბსოლუტურად არანაირი რაღაცა თუნდაც იგივე მოედანზე, თუნდაც რაღაცა კომპლექსი იმისა, რომ შენ პირველ თამაშს ატარებდი, ამისი ნიშანწყალიც კი არ არსებობდა, იმდენად მობილიზებული იყავი ამ შეხვედრებში. კი, და თამაშების მერე უკვე როდესაც უკვე ნახე ბოლომდე თამაშები ტელევიზორში, ყველაზე უფრო ამით ვიყავი მე მაყოფილი და გახარებული, რომ აი ესე გამოვიყურებოდი და არა თქვათ ის რაღაცა ჩაგდებული ბურთები და რა თქმა უნდა ის მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ აი ეს თავდაჯერებულობა რაც დავინახე თამაშზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თამაშების მერე შენი თამაშის ყურება, აი ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რა.
კი ბატონო, მოდი დავიწყოთ ფინეთის ნაკრებთან ჩატარებული შეხვედრით. ეს ფურცელი, ანუ შენ კარიერაში ერთ-ერთი ახალი ფურცელია, როგორც დებიუტი სანაკრებო დონეზე და მინდა კითხო შენი შტაბის წილება, შენი შეხედულება ჯერ პირველ რიგში ფინეთთან ჩატარებულ შეხვედრას. Ну, ფინეთი ბოლო წლებში უკვე ჩამოყალიბდა ძალიან ძლიერ გუნდად. ისინი ძალიან გამოცდილები არიან ერთმანეთთან დიდი ხანია უკვე ერთმანეთს თამაშობენ. ამ გუნდით თამაშობენ ჩვენგან განსხვავებით. და ჩვენ თავარი კოზირი რაც გქონდა, ვფიქრობ, რომ გამოვიყენეთ მათ წინააღმდეგ. ცნობილია, რომ მათ მაღალი კლასის მოთამაშეები, მაღალი მოთამაშეები არ ყავთ. და საპირისპიროდ ჩვენ გუნდში ყავდა თორმიკე შენგელია და გიორგი შერმადინი და ის 4-5 ვარჯიში რაც ქონდა თამაშამდე ბოლომდე ამას დაუთმეთ რომ აი ეს უპირატესობა მოგვეპოვებინა რაც გავაკეთეთ და თქვენ თვითონაც ნახეთ ორივე შეუჩერებელი იყო გიორგი შერმადინი 27 ქულა ჩააგდო და თორმიკე შენგელია 19 და ეს იყო გადამწყვეტი მომენტი გივიკო აუცილებლად უნდა კითხო ბიჭებმაც აღნიშნეს ეს უკვე მატჩის შემდეგ ეხა ფინეთთან ჩატარებული მატჩის კადრები მიდის ზუსტად ეკრანზე პარალელურად ჩვენი საუბრისა და მინდა კითხო თვითონ გუნდში არსებულ ატმოსფეროზე განწყობაზე და ერთმანეთისადმი დამოკიდებულებაზე გამომდინარე იქიდან რომ იცი რა მაქსიმალურად ბევრმა ადამიანმა გააკეთა აქცენტი იმაზე, რომ ეს წარმატება იყო მიღწეული გუნდური თამაშის ხარჯზე. კი, რა თქმა უნდა, ეს საქართველოს ნაკრებს საერთოდ ახასიათებს, რა, რომ ძალიან გუნდურად თამაშობს და მიზანი არის მხოლოდ მოგება და იქ მოთამაშეების რაღაცა წინა პლანზე არის, ასე ვთქვათ, გუნდური შედეგი და ასევე მინდა ვთქვა, რომ აი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ხალხის გახარება. ვიცით, რომ ეხა ძალიან ცუდი პერიოდი დგას და ჩვენთვის იყო და ძალიან ამაყებული ვყავით, როცა უკვე ამ მეორე თამაშმაც ჩაიარა და ორივე თამაში მოვიგეთ. კი ბატონო, გივიკო, ბიჭების დამოკიდებულება ზოგადად დებიუტანტების მიმართ იგივე ლიდერებს გულისხმობ ამ შემთხვევაში იგივე ვთქვათ ალბათ გარკვეულწილად ისიც პასუხისგებლობაა და დიდი დატვირთვაა რომ მოედანზე გადიხარ იმ ბიჭებთან ერთად რომლებსაც გაცილებით მეტი გამოცდილება აქვს ვთქვათ ამ შემთხვევაში გულისხმობ იგივე შენგელიას იგივე შერმადინს იგივე მაკფადენს აი ეს მაინტერესებს ну რამდენადაც უფრო ისეთი არის ძლიერ მოთამაშეებთან თამაში ვთქვათ როგორც თქვა, ჩვენ ახლა ამ თამაშებზე გამოჩნდა, რომ გაგვიმარტივდა მათთან ერთად თამაში, რაც უფრო ძლიერ და მაღალი დონის მოთამაშეები ყავს გუნდში, ბევრად უფრო გიმარტივდება თამაში და მათ ვარჯიშებზეც ისინი გვაძლევდნენ ჩვენ თავდაჯერებას, რომ გვეთამაშა თავისუფლად, რა თქმა უნდა, ისინი ძალიან გამოცდილები არიან და იციან, რომ როდესაც თამაში დებიუტანტი არის, რომ რაღაცა ნერვიულობა ყველა ვარიანტში ექნება, მაგრამ ისინი ცდილობდნენ სულ ვარჯიშებზეც თამაშებზე და თამაშის წინ ლაპარაკობთ ერთმანეთში, რომ ყველაფერს დადაგვიმოსან და გვეთამაშა თავისუფლად და გაკეთებინა ის, რაც ვიცით და მთელი ცხოვრება რაღაცა ვაკეთებთ ეს პოზიციის თამაში და მინდა ასევე აღნიშნო ყველა დებიუტანტი, ვის და ყველა ის ახალგაზრდა მოთამაშე ეროვნული ჩემპიონატის მოთამაშე, ყველა მოთამაშე და სასიხარულოა, განაც სუგა ვიცით, რომ არის ლაპარაკი, რომ სუპერლიგა არ არის ინდონეზიაში, რადგანაც უნდა იყოს. და ამ თამაშებზე გამოჩნდა და ასევე მინდა ვთქვა, რომ პირველი შემთხვევა არ არის. წინა წელში როცა უკვე აი მანუშარ მარკოიშვილი ვიქტორსაც კიდევ წავუდა, მოგწია პირველად ეროვნული ჩემპიონატის მოთამაშეების დასახება და მაშინ მინდა გავიხსენო, რომ მაშინაც დაამარცხეს იმ მოთამაშეებმა, ბოქორიშვილმა, მიშაბეიშვილმა და ძალიან სასიხარულოა, რომ ამ თამაშებზეც გამოჩნდა, რომ აი ეროვნულ ჩემპიონატში არ თამაშები ჩვენ მინდოთ ნაკრების თამაშებზე. კი ბატონო, გივიკო, ვიდრე ფინეთის კადრები მიდის, აი ხა ზუსტად შენი სამკულიანი იყო, ეს ზუსტად ნატყორცნის სამკულიანიც ალბათ გარკვეულწილად გაცილებით უფრო თუკი რამე კომპლექსი არსებობს, ყველაფერს გიხსნინდა.
კი, მაგ მომენტში უკვე მეგონა არ ანუ არანაირი კომპლექსი და არანაირი დადაბულობა არ მქონდა, მაგრამ უკვე თამაშობით მოგებაზე დაძაბული თამაში იყო და მე პირადად ისე თამაშობდი, როგორც სუპერ ლიგაში თამაშობდი, მაგამდე თამაშობდი. ანუ უკვე არანაირი ყველანაირი დადაბულობა მოხსნილი ჰქონდა. კი ბატონ, გივიკო, აუცილებლად მინდა კითხო სავარჯიშო ვარჯიშის პროცესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყოველთვის, როდესაც მნიშვნელოვანი თამაშია და ნაკრებს, როგორც წესი, ყოველთვის მნიშვნელოვანი თამაშები აქვს ნებისმიერ სპორტის სახეობაში, აი სავარჯიშო პროცესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, თუ როგორი განწყობით გავა გუნდი უკვე და როგორი განწყობით დადგება გუნდი ჰიმნზე. სამწუხაროდ სტამბა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ აი ცენტროში რაც ხდა ბოლომდებული ყავით და მე ვფლი რომ ბუნდე დაგვიხიტეს ის სისტემა რითიც უნდა გვეთამაშა ამ თამაშებზე და რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი დამკვირდანი დიდი დამსახურება არის სამწუხაროდ შტაბის. კი ბატონო, მოდი გადავიდეთ შვეიცარიაზე პარალელურად ნახოთ კადრებიც. მე გუშინ აღნიშნე პატა გურასპაუტან საუბრისას, რომ შვეიცარიის თამაშის წინ ბუნებრივია ქონდა ინფორმაცია, რომ მათ მოუგეს სერბეთის ნაკრებს, სერბეთის ნაკრები არ არის ხელწამოსაკრავი გუნდი და ვერც ვერასოდეს ვერ იქნება. ამიტომ მინდა კითხო აი თამაში, აი ის პაუზა, როდესაც ქონდათ ფინეთსა და შვეიცარიის ნაკრებებს შორის, რა ხდებოდა გუნდში და რა იყო მწვრთნელების თავარი ამოცანა რა მიმართულებაზე მუშაობა? დიახ, ერთი დღე ქონდა შუალედში თამაშებს შორის და ექონდა ერთი ვარჯიში ძალიან სუფთი, მაგრამ ქონდა ასე ვიდეო განხილვები და სადაც ჩვენ აი იმ რაღაც მნიშვნელოვან დეტალებზე გავამახვილეთ, რომ დაგვიმახვილეს ყურადღება მსმენელებმა, რითაც მოუგეს სერბებს და სადაც ქონდათ მათ უპირატესობა, მათ თბილისში ძალიან კარგად გვეთამაშეს ჩვენ წინა ფანჯარაში, ოვერტაიმში მოუგეთ და ვიცოდით, რომ ადვილი თამაში არ იქნებოდა და საერთოდ დღეს უკვე ხედავთ ხო, რომ ადვილი თამაში საერთოდ აღარ არის, უმეტეს აი ამ ნაკრებების საკვალიფიკაციოების დროს და ვიცოდით, რომ ძართული თამაში იქნებოდა და ჩვენ ვფიქრობ, რომ მოახერხეთ მათი განეიტრალება იმ კოზირების, რაც მათ ჰქონდათ და აპირებდნენ გამოყენებას. გივიკო, ანგარიში ამ ორ შეხვედრაში იყო თითქმის იდენტური, ქულა არის მხოლოდ მხოლოდ სხვაობა. მინდა კითხო შენი გადმოსახედიდან, რომელი უფრო უხერხული და ძლიერი მეტოქე გამოდგა ჩვენთვის? იმის მიუხედავთ, რომ ალბათ ფინეთთან თამაში უფრო დაძაბული იყო, მე ვთვლი, რომ შვეიცარია გაცილებით უფრო უხერხული იყო, იმიტომ რომ გაცილებით უფრო არეულ თამაშს თამაშობენ და ყოველთვის ეგეთ გუნდთან თამაში უფრო რთული არის რა. აი როცა არიცი, რომ აი საიდან წამოვა საფრთხე, იმის მიუხედავად, რომ ვიცოდით ის 3-4 მოთამაშე, რომლებიც არიან საშიშები, მაგრამ თვითონ აი ტაქტიკურად ბევრად უფრო არეულები იყვნენ ფინეთთან შედარებით და ამიტომაც წინასწარ ვიცოდით, რომ მათთან თამაში არ იქნებოდა ადვილი რა და ასეც მოხდა. კი ბატონო, მინდა კითხო მწვრთნელთან დაკავშირებით, იქ იყო ერთი ეპიზოდი, როდესაც მე მგონი შენ გაგიბრაზდა ხო იქ ბურთის ამოტანის დროს? კი, ფინეთის თამაშზე სპეციალური გამოტანა ჩვენ კომბინაცია არის და იმ მომენტში ვთვლიდი, რომ სწორედ გადაწყვეტილება მივიღე, რომ პასი არ მივეცი იქ სადაც იყო ჩაფიქრებული, მაგრამ შემდეგ ვიდეოზე რომ ნახე, მართალი იყო, მწველი იქ ძალიან თავისუფალი იყო მაკფადენი და უნდა მიმეცა ყველა ვარიანტში პასი. უბრალოდ რაღაც ლაპარაკი გავიგე ფინელების და მეგონა რომ იცოდნენ და გამოიცნეს ის რაღაც რაც ვაკეთებდით. შემდეგ უკვე ვიდეოზე გამოჩნდა, რომ მართლა ცარიელი იყო და უნდა მიმეცა პასი. კი ბატონ, როგორია ზუროსთან სამუშაო პროცესი, საცნელი პროცესი? ზუროსი ჩემთვის იყო სიამოვნება, ის ერთი კვირა რამდენი ხანიც ვიყავით ფინეთში, მასთან ურთიერთობაც და მუშაობაც ძალიან უმაღლესი დონის მწველი არის და ვისურვებდი, რომ ცოტა უფრო დიდი ხანი ქონოდა მასთან ურთიერთობის შანსი და უფრო მეტი თამაში ქონოდა. ისე ზოგადად კადრებში ჩანს, რომ ზუროსი ძალიან ემოციურია ფინეთის თამაშის მერე, გასახთელში ძალიან მაგარი სიტყვით მოგმართავს ბიჭებს და ესეც ალბათ გარკვეულწილად ბიჭებისთვის ძალიან დიდი სტიმული არა, როდესაც ასეთი დამოკიდებულება აქვს მწვრთნელს მოთამაშეებთან.
ის ასევე ძალიან კარგი ფსიქოლოგია, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი კავალში და საერთოდ ყველა სპორტში. და საერთოდ ვფიქრობ, რომ ის არის იდეალური კანდიდატი ჩვენი ნაკრებისთვის. იბატონ, გივიკო, აუცილებლად მინდა კითხო ერთი საკითხის შესახებ. ჩვენ ძალიან ბევრი ძლიერი კალათბურთელი გვაკლდა ამ შეხვედრაში. ეხა ჩამოთვლას აღარ დავიწყებ, მაყურებელმაც იცის და შენ მითუმეტეს იცი. მინდა კითხო, აი შენი გადასახედიდან თქვა, იმ შემადგენლობით, თუნდაც რომ ყოფილიყო ყველა ეს მოთამაშე, საბოლოო ჯამში ჯერ ეს ერთი საქართველოს ნაკრები თითქმის ყველა შეხვედრაში იბრძვის და უბრძოლველად არც ერთ თამაშს არ ფლობს, არ ატარებს. მაინტერესებს შენი მოსაზრება, რა მიზნებისთვის შეუძლია იბრძოლოს საქართველოს ნაკრებმა სრული შემადგენლობით, თუნდაც იმ მოთამაშეების ყოფნით, რომლებიც ჩვენ გვაკლდა ამ ორ შეხვედრაში. ძალიან დიდი დანაკლისი ქონდა გუნდს. და ვთვლი, რომ ეხლა ეს თამაშებიც და შემდეგი ჰანჯრის თამაშები უნდა გამოვიყენოთ და გამოვიყენებთ ევრობასკეტისთვის მოსამზადებლად. ჩემი აზრით, თუ ყველა სრული შემადგენლობა იქნება საქართველოს ნაკრებში, ესე არ მინდა რაღაცა იმის თქმა, რომ აი თქვა, აი ჩვენ ამ და ამ ადგილზე უნდა გავიდეთ ან ნახევარფინალში, ან ფინალში, მაგრამ ვთვლი, რომ როგორც მინიმუმ ის შედეგები, რაც წინა ევრობასკეტზე ჰქონდა, ის შედეგი უნდა გავაუმჯობესოთ და თავისუფლად შეუძლია იმ გუნდს, სადაც ყველა ჩვენი ლიდერი იქნება, ამის გაკეთება. კი ბატონ, გივიკო, მინდა ეხა პარალელი გავავლო აი ამ ფინეთის, შვეიცარიის ნაკრებთან ჩატარებულ შეხვედრებს და მინდა კითხო, მოდი ჯერ დავიწყოთ ფინეთთან დაპირისპირება იყო მომენტი, როდესაც თქვა მიდიოდა კულაკულაში, იყო მომენტი, იყო 65-65. მაინტერესებს შენი მოსაზრება, რომელი იყო გადამწყვეტი მომენტი, როდესაც თქვა საქართველოს ნაკრებმა შეიტანა გარდატეხა ამ შეხვედრაში. ფინეთთან იყო რაღაც რამდენიმე მომენტი, სადაც ბოლოში გადამწყვეტ მომენტში ავიღეთ ბურთი და დაცვაში კარგად ვითამაშეთ. ასევე ვთვლი, რომ ძალიან მაგარი პასები გააკეთა იქ ფევაძემ, 4 ქულა ჩააგდებინა თორნიკე შენგელიამ, როდესაც მასზე 2 მოთამაშე გადავიდა და ფარქვეშ სუცარიელი დატოვა. და მე მგონი აი ეს მომენტები, აი რაღაცა ისე და კიდე ასევე ფევაძის მოხსნა იქ წუთნახევარი იყო დარჩენილი, თორნიკე შენგელიამ 7-დან ესროლა, ვერ ჩააგდო და ფარფეშ 3 მოთამაშეს მოხსნა და ტრიალში ჩაუგდო ბურთი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ესეც. და რა თქმა უნდა, დაცვაში მათ ჰქონდათ ჩვენი ჩაგდებული ბურთების მერე ჰქონდათ ტაიმაუტი აღებული და ჰქონდათ დახაზული კომბინაცია, საიდანაც ძალიან საშიში იყო სასუსალინი, რომელიც არის ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო მსროლელი, აი სწორედ მას უფრთხოდით და ჩვენ მოახერხეთ და ის ბურთი ავიღეთ და უკვე შემდეგ ბოლოს თამაში მოვიგეთ. კი ბატონო, და იგივე კითხვა მინდა დავსვა შვეიცარიის ნაკრებთან დაპირისპირებაშიც, ძალიან საინტერესოა უშუალოდ ჩვენი მოსაზრება ამ თემაზე. შვეიცარიის ნაკრებთან მთელი თამაში თითქმის ლიდერობდით. მე მეორე-მეოთხედში მოახერხეს რამდენიმე შორეულის როლით თამაში დაბრუნება, მაგრამ ესე მეტნაკლებად თვლი, რომ მთელი თამაში ჩვენ ვაკონტროლებდით და ბოლოს მეოთხედში რაღაც პატარა კამბექივით გააკეთეს, მაგრამ იქაც შევძელით და დამაჯერებლად ვითამაშეთ გადამწყვეტ მომენტში. და აქაც მინდა აღნიშნო, ესეთ სიტუაციაში თორნიკე შენგელიამ ძალიან კარგი შესვლა გააკეთა მარცხენა მხრიდან და ჩააგდო ენდვანი, რაც აი ახლა რასაც ვიხსენებ, მაშინ ესეთ გადამწყვეტი ქულა იყო. კი ბატონო, და ბოლოს აუცილებლად მინდა კითხო, დარწმუნებული ვარ ყველაზე მეტად შენ ითავისებ ამ ყველაფერს ახლა უკვე მომდევნო შეხვედრებში, რომელსაც გამართავ საქართველოს ნაკრები. ბუნებრივია, შენ ყველა ჟურნალისტის გულშემატკივარის დაგაკვირდება კიდევ უფრო დიდი გამადიდებელი შუშით და შესაბამისად პასუხისმგებლობაც და დატვირთვაც უკვე გაცილებით უფრო მეტი გაქვს, ვიდრე ქონდა ამ ორ შეხვედრამდე. და ეს ძალიან კარგი არის, როდესაც პასუხისმგებლობას გძნობ ერთიორად უფრო მეტის ვარჯიშის და თუნდაც ესეთი რაღაცებს გაკეთება შეგიძლია და როდესაც რაღაცა პასუხისმგებლობას გწნობ და იცი, რომ
შენზე არის რაღაც დამოკიდებული და პირიქით მიხარია რომ ესე იქნება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა გივიკო გადაცემაში მონაწილეობისათვის. ვიცი რომ ვარჯიში სულ ახლახანს დაასრულე და მადლობა რომ გამონახე დრო და იყავი ჩვენთან, რადგან გულშემატკივრისთვის შენი აზრი ძალიან საინტერესოა. მადლობა, გისურვებ წარმატებას როგორც სანაკრებო, ასევე საკლუბო დონეზე. მე კი მაყურებელს შეგახსენებთ. მადლობა პირიქით თქვენ, მაყურებელს შეგახსენებთ, რომ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ გივიკო ბაქრაძე, კალათბურთელი რომ